გაზრდილი ბიუროკრატიული ხარჯების აწევა საქართველოს ბიუჯეტისთვის მძიმე ტვირთია, ეს ფრაზა წლების განმავლობაში მოგვყვება და გვესმის. Რაზეც ყველაზე ხშირად ეკონომისტები საუბრობენ, სახელმწიფო აპარატის ოპტიმიზაციის რესურსი რომ არსებობს, ამაზე მთავრობის მხრიდანაც კეთდება. Ფრაგმენტული განცხადებები, თუმცა რამდენად არის ეს კონკრეტული გადაწყვეტილების წინაპირობა? Ეს ცალკე გამოცანაა და საკმაოდ რთული სათქმელია. Რა რაოდენობის ადამიანს ასაქმებს დღეს საჯარო სექტორი? Და რათან ხას ვიხდით ბიუჯეტიდან იმისთვის, რომ ყოველთვიური ანაზღაურების გადახდა შევძლოთ? აი ამ მიმართულებით თანხმდებით, რომ კითხვები არის უამრავი. Და განსაკუთრებით მაშინ, როცა გადასახადების გადამხდელის ჯიბიდან ჩვენი ჯიბიდან გადახდილი გადასახადებით ფინანსდებიან სახელმწიფო აპარატის თანამშრომლები, რომელიც ფლათ ეფექტურ მუშაობასთან თანხვედრაში ვერ მოდიან. მინდა ვნახოთ სიუჟეტი. მასეთ ჩვენმა რეპორტერმა ანუკა ჯოხაძემ იმუშავა და ის კარგად აღწერს ეს ვიდეო ისტორია ბიუროკრატიაში გაწეული ხარჯების ეფექტურობას. 2022 წლის ბიუჯეტს თუ ჩავხედავთ, სახელმწიფო ჯამში 112.000-ზე მეტ ადამიანს ასაქმებს, რომელთა საერთო ანაზღაურებაში 2 მილიარდამდე ლარს ვიხდით. Თუმცა ეს არ არის ის რიცხვები, რითაც სრული სურათის დანახვა შეგვიძლია, რადგან ბიუჯეტის პროექტი სამინისტროების დაქვემდებარებაში მყოფი სიპებისა და აიპების შესახებ სრულ ინფორმაციას ვერ გვაძლევს. შესაბამისად, შეგვიძლია ვთქვათ, რომ როგორც სახელმწიფო სექტორში დასაქმებულთა რაოდენობა, ისე მათი მთლიანი სახელფასო ფონდის მოცულობა უფრო დიდია. ბიუროკრატიული აპარატის ხარჯებთან დაკავშირებით სრულფასოვან ინფორმაციას ბიუჯეტის პროექტი არ გვაწვდის, თუმცა უფრო კონკრეტული სტატისტიკა აქვს საპენსიო სააგენტოს, რომელიც დასაქმებულებს საჯარო და კერძო სექტორების მიხედვით ყოფს. სააგენტოს ინფორმაციით წესით საჯარო სექტორში თითქმის 302.000 დასაქმებული უნდა იყოს, თუმცა აქვე არ უნდა გამოხსნას ფინანსთა სამინისტროს ანგარიშიც, რომლის მიხედვითაც სახელმწიფო საწარმოებში 50.000-ზე მეტი ადამიანია დასაქმებული. ანუ რა გამოვიდა? საჯარო სექტორი წესით 350.000 და ადამიანს ასაქმებს, რომელთაც ყოველთვიურად ხელფასის სახით ანაზღაურებას უხდის. სახელმწიფო აპარატის სიდიდის ნაკლოვანებებზე ეკონომისტები პოლიტიკოსებზე მეტად საუბრობენ. ეს გასაგებიცაა, რადგან საჯარო სექტორში დასაქმებულების რაოდენობრივი ოპტიმიზაცია პოლიტიკურად არაპოპულარული გადაწყვეტილება. თუმცა ეკონომისტების განმარტებით ბიუროკრატიული ხარჯების ზრდა პირველ რიგში ქვეყნის ეკონომიკურ ზრდას ამუხრუჭებს. PMCG-ის ეკონომისტი მიხელ კუკავა ფორბსის კვირასთან ამბობს, რომ წლიდან წლამდე სახელმწიფო აპარატის ადმინისტრაციული ხარჯები იზრდება, რომლის ნახევარსაც სწორედ საჯარო სექტორში დასაქმებულების სახელფასო ფონდი იკავებს. მისი თქმით, საქართველოს ეკონომიკური მაჩვენებლების მქონე ქვეყნისთვის ამ მოცულობის თანხის გაღება რთული ტვირთია. შრომის ანაზღაურება არ არის მთლიანი ადმინისტრაციული ხარჯი, ამას ემატება კიდევ სხვა ხარჯები და მთლიანი ადმინისტრაციული ხარჯი შესაძლებელია ადგილობრივი და ცენტრალური მთავრობის იყოს 4 მილიარდი ლარი. 4 მილიარდი ლარი არის წარმოუდგენელი რიცხვი საქართველოსთვის, საიდანაც შრომის ანაზღაურებაზე იხარჯება თითქმის ნახევარი, ან ოდნავ მეტი ნახევარზე. ამდენად იმისთვის, რომ კონდეს სრაფი ეკონომიკური ზრდა, ეს არის ერთ-ერთი ხელშემშლელი ფაქტორი, რაც ავიწყდება ასევე მთავრობას და რაც შეიძლება ხშირად უნდა შევახსენოთ. სახელმწიფო აპარატის სიდიდეზე და მისი ოპტიმიზაციით ეფექტურობის გაზრდის საჭიროებაზე ჩვენთან ბიზნესის წარმომადგენლებიც საუბრობენ. კომპანია დიოს აღმასრულებელი დირექტორი თამაზ დაუშული ამბობს, რომ სხვადასხვა უწყებების, სიპებისა და აიპების შენახვა გადასახადის გადამხდელებისთვის მძიმე ტვირთია. მისი თქმით, სახელმწიფო აპარატის შემცირება ქვეყანას გადასახადების შემცირების რესურსს გაუჩენს, რაც საბოლოო ჯამში კერძო სექტორზე დადებითად აისახება. ძალიან ბევრი სახელმწიფო უწყებაა სიპების და აიპების სახით, რომელშიც ძალიან დიდი სახელმწიფო რესურსები არის იხარჯება. ეს რა თქმა უნდა ბიზნესისთვისაც პრობლემულია, ვინაიდან გადასახადების სახით ეს რა თქმა უნდა აწვება ბიზნესს. ანუ რაც უფრო მცირე იქნება მთავრობა, შესაძლებლობა იქნება, რომ შემცირდეს გადასახადები და ბუნებრივია ამით ბიზნესიც მიიღებს ეფექტს. ანუ არა იმიტომ, რომ მათი მოგება გაიზარდოს, არამედ უფრო მეტად განვითარდეს ბიზნესი და უფრო ადვილად ხდებოდეს ბიზნესის მიერ წარმოებული პროდუქციის რეალიზაცია, ვინაიდან მათ გადასახადების შემცირებას მიუყვართ ერთი ფასების შემცირებამდე, ან მეორე დასაქმებული პირების ხელფასების ზრდამდე.
საჯარო სექტორში დასაქმებულების არასათანადოდ დიდი რაოდენობა ქვეყანაში ბიუროკრატიულ ბარიერებს აჩენს. ერთ კონკრეტულ საკითხზე ერთდროულად რამდენიმე პასუხისგებელი მოხელე კერძო სექტორისთვის პრობლემებს აჩენს. გადაწყვეტილებების მიღება ჭიანურდება, სახელმწიფოს მუშაობა კი არაეფექტური ხდება. უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს ეფექტურობა ვისურვებდითო გაზრდილიყოს მომავალში, რომ იყოს გადაწყვეტილების მიღების პროცესში სისწრაფე და გამჭვირვალობა. ბატონო, ათქულიანი ბარიერა სისტემი და რამდენი ფული შეაფასებდით მთავრობის ეფექტიანობას? ესე ვთქვათ, 7 და ახლობებით 6. სახელმწიფო აპარატის არაეფექტურობას ფინანსთა მინისტრის მოადგილე გიორგი კაკაურიძე დაბალი ანაზღაურებით ხსნის. კერძო სექტორთან შედარებით საჯარო მოხელეების საშუალო ხელფასი დაახლოებით 23%-ით ნაკლებია. მუშახელისთვის კონკურენტული პირობების შესაქმნელად სახელმწიფო 2022 წლის ბიუჯეტით საჯარო სექტორში დასაქმებულების საბაზო სახელფასო სარგოს 10%-ით ზრდის. კითხვაზე, არსებობს თუ არა დღეს სახელმწიფო აპარატის შემცირების რესურსი და სად? გიორგი კაკაურიძე ასე გვპასუხობს. რაუდოთ, მეტნაკლები მოცულობით იქნება შესაძლებელი ყველა მიმართულებად, ყველა სექტორში. განსაკუთრებით ალბათ ვფიქრობ, რომ არის ადგილობრივ მიმართულებებში დასაქმებულთა რაოდენობის ოპტიმიზაცია შესაძლებელი. იქ არის ძალიან დაბალი ხელფასები. პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ არაადეკვატურად დაბალი ხელფასებია, ამიტომ მათი მოტივაცია არის, რომ ხელფასები მოწესრიგდეს და თვითონ ვფიქრობ, რომ გამონახავენ იმის რესურსს, რომ გარკვეული ოპტიმიზაციის ხარჯზე, გარდა იმ საბაზოს დისა რაც არის, კიდევ მოახდინონ ხელფასების არა ერთ ბაშად, რა თქმა უნდა, ეს ოპტიმიზაციაც ერთ დღეში ვერ მოხდება და ხვალ ვერავინ ვერ იტყვის, რომ 1000 კაცი თუ 5000 კაცი უნდა გაუშვა. ეს იქნება დროში გაწერილი პროცესი, რაც გამოათავისუფლებს ეტაპობრივად თანხას და ეს თანხა მიემართება ისევ მათი საჯარო მოხელების ხელფასებს. ფაქტია, მთავრობაც თანხდება, რომ სახელმწიფო აპარატში კადრების ოპტიმიზაციის რესურსი არსებობს, რაც იმას ნიშნავს, რომ საქმეს, რასაც დღეს 300,000-ზე მეტი ადამიანი აკეთებს, უფრო ნაკლებიც გაუმკლავდება. თუმცა რჩება კითხვა. იმ შემთხვევაში თუ მთავრობა საზოგადოებისთვის არაპოპულარულ გადაწყვეტილებას მიიღებს, რამდენად იქნება ის სწორედ იმ სიპებისა და აიპებისკენ მიმართული, რომლის მისამართითაც ამ კუთხით ყველაზე მეტი კითხვა ისმის?